היי! כמה ג'ובה? כמה ג'ובה? קוי, מה נעצי לך? כן, כמו שאתה באמת, מותר לך אבי ראש. כאי שקט עצו, אני ג'ובה. כוי בקסן, מה נקוץ? אנו? מוסי תמיד הזדמי, מקסימה לא תתיבו פרקס מולה צמתאו. זה כבר ריאליסים, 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 זה כבר ריאליסים. سلام شو هنير فرانكي اوبس ديسو ما ايري دليس ايري بوتونه ماشاء الله გამარჯობა გამარჯობა აბა წარმოგიდგინეთ თქვენი თავი მე ვარ ლუკა ყაველაშვილი ქალაქ თბილისიდან 16 წლის და რას გაჩვენებ მე წარმოგიდგინეთ playbacks ბატონო playbacks playback ეს არის საკმაოდ საინტერესო და განსხვავებული ნომერი ჩემი აზრით და ასე ერთგვარად გავეპრანჭები მაყურებელს და რაღა თქმა უნდა თქვენ კიდევ. აბა მიდით გავეპრანჭეთ. ბატონო. შენთან ერთად გარო გავაკეთოთ, ეს გინდა? კი, მინდა. შანსი არა გაქვს, არა. შანსი არა. გამორიცხულია, დაივიწყე, დაივიწყე. და ნახოთ, როგორი იმპროვიზაციის უნარი აქვს. აბა ვნახო. მოვდივარ. აჰ, მოდი, სტაფსო. ნახო. ნაის. ძალიან საყვარელი წვილი ხარ თქვენგანაც. მოდი, მე აქეთ დაგიზდები ახლა. დავიწყოთ. ¡Y! ¡Yajana! En la radio hay un pollito. En la radio hay un pollito. Y el pollito pío, el pollito pío. El pollito pío, el pollito pío. El pollito pío, el pollito pío. ნახერა კარგა თაკეთები შენ რა ხარ არის და უნია თო უფო ეგენ მიო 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 ვი თავისუფალი ხარ. კარგად. კარგად ზანდელ. დეთ. ნახვამ. დის.